აი იქ, სადაც იწყება ზღუდება ღისკიდის. ჩუმკაც ყავდა ჩუმოთახში მომღერალი ჩიტი. ჩიტი მშვიდად იჯდა უთში და ელოდა ნიშანს. კაცი წამით გააღებდა ბნელი ყუთის ნიშას, გასყლდებოდა სიბნელიდან და ვიღაცის ღიმილს. პოზიტივად სჭედდა იქვე ფირი ნეგატივის. იყვნენ ასე ბედნიერად, საქმე ჰქონდათ დიდი, მარადისობას ჩუქნიდნენ ხალხს, კაცი და ჩიტი. მერე მოხდა ერთ დღეს ის, რომ ჩიტი დარჩა მარტო. და ოთახმაც მოიწყინა, თავის სხვას ვერანდო. ის ჩიტი და მისი ბუდეს უცხოს არვის მისცა, მუზეუმად დარჩა ბოლოს, ისტორიად იქცა. გადიოდა წამი, წუთი, საათები, წლები, არსად ჩანდა ქალაქელთა მორცხვი ღიმილები. კაცი რომ აღარ დაბრუნდა, ბნელში დარჩა ჩიტი. ვერ გაიგო, რატო ვერ ზლია იქ სიბნელე ბინდი. დაიღალა, დაილია, მოეძალა სევდა. სულ ფიქრობდა, რას ვაკეთე, რისთვის ცოცხლობნეტა. მიხვდა არავის ახსოვდა, დაავიწყდა ყველას. არსაიდან არ ელოდა იმედს, ნუგეშს, შველას. როცა იგრძნო მოლოდინმა ფუჭად გაიქროლა, აღსასრულის დადგომამდე ერთიც გაიბრძოლა. ილო ჩიტმა გამოგლიჯა აპარატის მახე, უკანასკნელად აღბეჭდა მომღიმარის სახე. ილო ჩიტი დაფრინავს და ღერის უტკბეს ხმაზე. დაფრინავს და მუდამ იფრენს ქუთაისის ცას.